ოფორიენტაციაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ორი ძირითადი მიმართულებისგან შედგება. პირველი, რაც ალბათ უნდა მოახერხონ ახალგაზრდებმა, არის საკუთარი პიროვნული თვისებების, მახასიათებლების, უნარების, შესაძლებლობების და ინტერესების გაცნობიერება. მათ უნდა იცოდნენ, რა მოსწონთ, რის იკეთება უნდათ, რა სურვილები და რა მოლოდინები აქვთ შრომით სამყაროსგან. და მეორე, ეს არის იმ პროფესიების შესახებ ინფორმაციის ფლობა, რომლებსაც აპირებენ გააკეთონ არჩევანი. მათ უნდა კარგად ჰქონდეთ გააზრებული, რა უნდა აკეთონ ამა თუ იმ პროფესიაში. მე ვფიქრობ, ეს პროექტი სწორედ ამას ემსახურება და ძალიან საინტერესო უნდა იყოს ჩვენი ახალგაზრდებისთვის იმის ცოდნა, რა შეიძლება თითოეულ პროფესიაში აკეთოს ადამიანმა, რა შესაძლებლობები აქვს პროფესიას, რა მოთხოვნები აქვს პროფესიას, რა სთავაზობს პროფესია ახალგაზრდებს და მეორე თუ რა შეუძლია ახალგაზრდებში სწავლონ თვითონ ამ მიმართულებას. ამიტომ ვფიქრობ, რომ ახალგაზრდების ჩართვა და თან დიდი რაოდენობით ჩართვა ამ დარგში არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი.